საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიში საქართველოს რეგიონული მედიას ეწოლა ადგილობრივ მეთვალყურეზე შედეგი წარმოადგინა. აღნიშნული დოკუმენტის მიხედვით უკანასკნელი თვეების განმავლობაში რეგიონულ მედია საშუალებებზე ზეწოლის ფაქტები გახშირდა. ქუთაისსა და თიანეთში კი სამთავრობო დაცვისა და პოლიციის წარმომადგენლებმა ჟურნალისტებს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. მომხდარის გამო გამოძიება დაწყებულია, თუმცა დაზარალებულებს საქმის ობიექტურად გამოძიების იმედი არ აქვთ. რეგიონულ კორესპონდენტებს უჭირთ ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლებთან შეხვედრა და მათგან ინფორმაციის მიღება. ნაციონალური სატელევიზიო არხებისაგან განსხვავებით, რეგიონულ მედია საშუალებებს მაღალი დონის ოფიციალური პირების ვიზიტების სრული გაშქვების საშუალება არ ეძლევათ, ნათქვამი ანგარიში. ანგარიში ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების აგენტოს პროგრამის G-Media-ს ფარგლებში მომზადდა. არის ფაქტები, რომლებსაც ყველაზე მძიმე ფაქტები, რომლებიც გულისხმობს მათ საქმიანობაში ხელის შეშლას, დაშინებას, ან მსგავსი შემთხვევები და სამწუხაროდ, როგორც წესი ტენდენცია არის, რომ ესეთ ფაქტები არ არის გამოძებული და რაღაც ადეკვატური რეაქცია სახელმწიფოს მხრიდან არ მოყვება. მეორე ძირითადი პრობლემა, ეს არის ალბათ ინფორმაციის ხელმისაწვდომობის პრობლემა, როგორც საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის პრობლემა, ასევე რესპონდენტების ნაკლებობა და როგორც წესი ადგილობრივი თანამდებობის პირები თავს იკავებენ ადგილობრივ მედიასთან კომუნიკაციისგან. ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც სხვადასხვა მაღალი თანამდებობის პირის დაცვის თანამშრომლებთან ჰქონდათ პრობლემები ჟურნალისტებს. არაერთი იყო ესეთი ფაქტი, თუმცა არის ინდივიდუალური პრობლემებიც, რომლებიც ყოველდღე არ შეგვხვდება. მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა აუცილებელია მყისიერი რეაგირება ყველა ასეთ ფაქტზე და გამოძიებამ რეალურად უნდა დააყენოს იმ პირთა პასუხისგებლობის საკითხი, რომლებიც რეგიონში იქნება ეს თუ დედაქალაქში უხეშად არღვევენ ჟურნალისტების უფლებებს.